ასოთხმოცდაათ ზემეთ ქვეყანას შორის საქართველო ერთ-ერთია, რომელიც 30 აპრილს ჯაზის საერთაშორისო დღეს აღნიშნავს. ლუი არმსტრონგის ახლო მეგობრის ირაკლი დავრიშევი, დავრიშაშვილის ჯაზ ბენდი. ირაკლი ლუის ამბასადორი კონსერვატორიის დიდ დარბაზში ჯაზის მოყვარულებს ამ უკანასკნელის აღსანიშნავად ეპატიჟება. 6 მუსიკოსისგან დაკომპლექტებული ჯაზ ბენდის ლიდერი ქართველი ემიგრანტების შთამომავალია, რომელიც სამშობლოში კონცერტს პირველად გამართავს. ირაკლის შემოქმედება მჭიდროდ უკავშირდება ჯაზის გენიალურ ლეგენდას ლუი არმსტრონგს. მის კარიერაში 1965 წლის 4 ივნისი უმნიშვნელოვანესი თარიღია. ამ დროს მუსიკოსებმა ერთობლივი კონცერტი გამართეს. ცნობილ კონფერენციას, რომელიც პუბლიკას არმსტრონგის შემოქმედებასაც აცნობდა, არაერთი ალბომი აქვს გამოცემული. ჯაზზე საუბრის დროს კი რთულია შეფასება არ სთხოვო საქართველოში ჯაზის კულტურის მემატიანეს გაიოს კანდელაკს, რომელმაც ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დროს ჯაზის მნიშვნელობაზე დაიწყო საუბარი და არაერთ ლეგენდარულ მუსიკოს სწორედ ჩვენს ქვეყანაში უმასპინძლა. ჯაზთან ისევე ვმეგობრობ, როგორც ჩემ სულიერ მეგობართან. აი, ეს არის ჩემი ჯაზი, რომელიც არასდროს არ მღალატობს. ეს გაიოს კანდელაკის შეფასება, რომელიც ჩვენთან საუბრისას იმ შედეგებზე საუბრობს, რასაც ამ წლების განმავლობაში მიაღწიეს. რომ გითხრათ, რომ ეს მასიური, ძალიან მასიური ის არის, რა ქვია, ხელოვნების დარგი, ასეც არ არის. იმიტომ რომ ამას მიჩვევა უნდა, ამას ყური უნდა, ამას გემოვნება უნდა, ამას მაგრამ. ის რაც ჩვენ გავაკეთეთ ამ ჯაზ ფესტივალებმა, ჩვენი მოსახლეობის გემოვნება, ჩვენი ახალგაზრდების გემოვნება ძალიან ბევრ ქვეყანასთან შედარებით მაღლა, იმიტომ რომ ის პოლიფონია, ის ქართული ხალხური სიმღერა, რაც ჩვენ გვახასიათებს და გენეტიკურად გვაქვს მრავალხმიანობა, ეს ჯაზთან ძალიან ახლოს არის, ისე რომ ამასი ყველაფერში ვადივდება ის თუნდაც ის, რომ ჩვენი მუსიკოსები უკვე ძალიან შესანიშნავი ნიჭერი ახალგაზრდობა უკვე ამერიკაშია წასული, მოღვაწეობენ, იქ მეცადნეობენ, სწავლობენ ბერკლის უნივერსიტეტში და ეს ყველაფერი ძალიან დიდი მიღწევაა. კონსერვატორიის დიდ დარბაზში ქართველი ემიგრანტის მიერ შექმნილი ჯაზ ბენდის ირაკლი ლუის ამბასადორის გარდა მსმენელის წინაშე თბილისის მერის ბიგ ბენდით წარდგება. შეკრებილ საზოგადოებას საშუალება ექნება საფრანგეთში მოღვაწე ქართველი წარმატებული მუსიკოსის შემოქმედებას გაიცნოს. დასწრება კი თავისუფალია. რაც ეხება საქართველოს, ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია და ისტორიული ფაქტია ეს მომენტი, რომ საქართველოს პირველად ეწევა საფრანგეთში მოღვაწე ანსამბლი ირაკლი ლუის ამბასადორს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ არის და გამორჩეული, რადგან ეს ბენდის ლიდერი გახლავთ ქართველი ემიგრანტების შთამომავალი ირაკლი დავრიშაშვილი, რომელიც არის ძალიან საპატიო მუსიკოსი და ევროპის ერთ-ერთი საუკეთესო მუსიკოსი, მიღებული აქვს არაერთი ჯილდო საპატიო, გამოცემული აქვს უამრავი მუსიკალური ალბომი და აი წელს ჩვენ გვაქვს ბედნიერება, რომ მას უმასპინძლოთ. ძალიან დიდი სიხარულით ელოდება ამ დღეს. სხვათა შორის არანაირ ესეთი რანგის არტისტებს იცით, რომ თავისებური მოთხოვნები აქვს ხოლმე, მაგრამ იმდენად რაღაცა ესეთი განსაკუთრებული მოტივაციით ელოდება ამ დღეს, რომ არანაირ ესეთი პრობლემები მენეჯმენტის თვალსაზრისით და ლოჯისტიკის თვალსაზრისით მას განსაკუთრებული მოთხოვნები არ ჰქონდა. ჯაზის საერთაშორისო დღე 2011 წელს იუნესკოს ეგიდით დაწესდა. 2012 წელს კი პირველად პარიზში, ნიუ-იორკსა და ნიუ-ორლეანში აღინიშნა. მას შემდეგ ყოველ 30 აპრილს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანა ჯაზის ვირტუოზებს გრანდიოზულ გალა შოუზე მასპინძლობს. მსოფლიო დონის ჯაზ მომღერლები ერთად იკრიბებიან და მშვიდობაზე, ტოლერანტობასა და თავისუფლებაზე მღერიან. წელს კი გალა შოუს მასპინძელი მელბურნია.